საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორმა პროფესორმა დავით გურგენიძემ უნივერსიტეტის ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან ერთად საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტ ალპინისტთა ჯგუფი უნივერსიტეტიდან ყაზბეგის მიმართულებით მყინვარწვერის დასალაშქრად გააცილა. Საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ასისტენტის თავმჯდომარეს ხარვის ჩემას მოწევა გამოდგეს უნივერსიტეტი დაელაშარა მაშინ. Cine trebuie să aibă pe care îi trebuie, nu să ceva mai ceva gala concert, îi dăși cu gala și îi dai cearte, îi dau pe zi, îi dau pe zi, îi dau pe zi, Student alpinistთა ჯგუფი მყინვარწვერის დასალაშქრად 5-დღიან ექსპედიციაში გაემართა. Ჩვენ მოახერხეთ, რომ ხელი შეგვეწყო ტექნიკურად ათვის და ისინი გავამგზავრეთ ახლა მყინვარწვერის დასალაშქრად. Ერთმა ხელი მოუმართოთ. Ეს ასულა ეხება და ეძღვნება ჩვენი უნივერსიტეტის, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის 100 წლის იუბილეს. Ძალიან მნიშვნელოვანი და ნიშანდობლივია იგი. Და აქედან გამომდინარე, ალბათ ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტების, ხას უმრავლესობაში არის სტუდენტების მიერ იქნება დალაშქრული საქართველოს ერთ-ერთი პირველი მყინვარწვერი. ჩვენ მე მინდა მათ უთხრო წარმატებითი ლაშქრობა, წარმატებითი ასვლა, წარმატებითი დაშვება და ეს შემდგომ წარმატებითი სწავლა, განათლების მიღება ჩვენს უნივერსიტეტში. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ადმინისტრაციას, რომელიც ბავშვების დიდი ხნის სურვილი ასრულა. ეს სურვილი მათ ძალიან დიდი ხანია ჰქონდა და მე ბედნიერი ვარ, რომ დღეს მოხდება ამ სურვილის განხორციელება. ჩვენ ბავშვები გავაცილეთ ყაზბეგში, სადაც 5000 მეტრზე მაღალ წერზე აიტანენ დროშა, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის დროშა, რომელიც ეძღვნება ჩვენი ინსტიტუტის 100 წლის სურვილს. ამიტომ მე მათ მინდა უსურვილო ყველაფერი კარგი და ჩვენ დაბრუნება დედაქალაქში. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორმა პროფესორმა დავით გურგენიძემ ალპინისტ სტუდენტებს გზა დაულოცა. საპატიო მისიის წარმატებით განხორციელება და მყინვარწვერიდან მშვიდობიანი დაშვება უსურვა.